შესაძლებელია თუ არა მამაკაც რამოდენიმე ქალი უყვარდეს ერთდროულად? არა. მხოლოდ ერთი? ერთი შეიძლება უყვარდეს, მაგრამ სხვასთან გაიაროს. აა, უბრალოდ შეიძლება გაიაროს. კი. არავის შემთხვევაში. ანუ მხოლოდ ერთი. დი. რამოდენიმე არა, მაგრამ ერთი მიყვარდა, სხვები ძალიან მოწონები მაგას, უყვარდა სხვები არა. შესაძლებელია თუ არა მამაკაც რამოდენიმე ქალი უყვარდეს ერთდროულად? არა. არა. იმიტომ. ის მაინტერესებს. აი, მოდი, მოდი. არ გფასდება. რატო არა შესაძლებელი? უნდა ერთი უნდა ყავდეს ცოლად. აჰა, ანუ ერთი უნდა იყოს მეუღლე, მაგრამ შეუძლია რომ ასევე ყავდეს საყვარელი და ისიც უყვარდეს? არა, საყვარელი არ მითქრიავე. ხალი უყვარდეს ისე, ხო შეიძლება, კაცო, ზოგი ტელევიზორში ვიღაცას ხედავს და ის უყვარ მთელი ცხოვრება. რო არასდროს არ დაეკონტაქტება და ვერც მოიყვანს, მაგრამ უყვარს რა. მოწონს თუ უყვარს, რა, ხა თქვენ დასვით რომ უყვარს თუ არაო, მე იმან ამაგდო კითხვამ და შეიძლება მოგწონდეს. ვინც გიყვარს ის უნდა მოიყვანო. შესაძლებელია თუ არა მამაკაც რამოდენიმე ქალი უყვარდეს ერთდროულად, მაგალითად ცოლიც და საყვარელიც? აო, ეხა ეს რაღაც ისეთ შეკითხვა არ გიჩნდა. როგორი? ვერც მწვაც და წოდა ვერ ჩამფურს. თუ გიყვარს, რა ვიცი, კი ერთი მყარები, ერთი მყარდა მხოლოდ. ყველა დე? რა თქმა უნდა. დაითქვათ, როდესაც წყავთ ასევე საყვარლები დაუნებიან, რომ უყვართ? წყლეები არიან. შესაძლებელია თუ არა მამაკაც რამოდენიმე ქალი უყვარდეს ერთდროულად? კი. მყარები? ჩემი გამოცდილები და გეუბნები, რომ კი ცოლი ყავს და ერთი მიყვარს. ანუ დაიცადე, ცოლი ყავს? გიყვარს ცოლი, რა თქმა უნდა. და სხვაც გიყვარს? სხვაც. და ეს იცის ცოლმა? კი. მერე? მერე. არ აქვს პრობლემა? პრობლემა თუ აქვს, მაშინ უნდა გაიყაროს ხო ჩვენი გზები და ესე იგი რახან არ იყრება ჩვენი გზები, არ აქვს პრობლემა. ანუ შენ თამამად დაცხადებ, რომ ყავს მეუღლე და ასევე სხვა გიყვარს? ონ საყვარელი არ ამკვირ, საყვარელი არ ქვია, ესეც მიყვარს. ისიც გიყვარს, ისიც გიყვარს. როგორც ესეთ ნაშადა რაღაც არა, იმენა მიყვარს. შენ ყოფილ ხარ კაცი.